მოდადგა რაღაცა 300 არ უნდა მოაქციო ყურადღება კაცო გადამრიე სამ ხალხმა კაცო გამაგიჟე რა დაიწვა ტრისტო დაიწვა ყურები დაგეწვა შენ ყურები ბიჭოს მოხედე ხოლმე როდადგა მაგ რაღაცა სამ მოხედე მე მოვიდა მშვიდობის მაძიებელი რა არის საჭველი ამიგო საჭმელს მოგცე მე შენ ბიჭო შენ უნდა მამკლა კაცო შენ უნდა მამკლა გამაგებინე ჰა შენ უნდა მამკლა რა არის ეს ტენკა კაცო გამაგიჟა ნადია კაცო აღარ შემილია ბიჭო მარტო ვერ უნდა დაქტოოს ადამიანმა სახში კაცო გამაგებინე მარტო ვერ უნდა დაქტოოს ხო დაიწყე ახლა თავიდან ხო თავიდან არა ფოლოდან და ფოლოდან ბიჭო რა იყო 5 წუთი დაქტოვე 5 წუთი და ასე უნდა გადაწვა და გადაბუგო სარდაფი კაცო გამაგებინე ჰა რა დაშია სარდაფი ნახე რა სანტი თამაშობდი ძალით კი არ მინდოდა გასა ბიჭო სანტი თამაშობდა სანტი გეგონება 3 წლის ბავშვი იყო 3 წლის ბავშვი ხარ ბიჭო სანტი თუ თამაშობ ჯი კომპიუტერთან შენ არ გძლობ და რა გავაკეთო კაცო რა გავაკეთო და უნდა იმუშავო უნდა იმუშავო ხო მუშაობდი კაცო შენთან ფეხსაცმელების ცენტრში სად მუშაობ ხო გამომაგდე იქიდან მუშაობდა ბიჭი მუშაობდა თურმე კაცო მუშაობდა გამაგიჟა მან რაც მუშაობდი იყავი ჩემთან ეგდე იქ ცეხში ხო? ან არ მუშაობდი, ან თუ მუშაობდი, ფეხსაცმლებს რო შეგერავდი, ორივეს ან მარცხენას შეგერავდი, ან მარჯვენას. საგამები და ხმები ასეთ ფეხსაცმლები გამაგებინე. იმ სიბნელეში კიდე კარგად ვაგდებდი რაღაცეებს, ვე? ციკას კარგად აგდებ ხოლმე, ციკას კარგად აგდებ ხოლმე. ხა მარჯვენათი მოგიწე თუ მარცხენათი გაუმარჯოს ჩვენ დედმამიშვილებს. წაგიგდია ენ ამ ხელაკაც. კაი ნუ მეჩხუბები ახლა. მეჩხუბები კი არა, ჩემი ხოლი თუ გახსო ფიცოდი ამოკაცრო. დამარშობ რომელი ოტელო შემყავხარ? ან რომელი დეზდემონა მე ვარ? აიო, დედა გამაგიჟა ოტელო. ოტელო და დეზდემო საწაი გითხე გაფიცე ყველავის. საწაი გითხე. საწაი გითხე, წიგში წევი გითხე კაცო. აბა ქუჩაში ხარ მომიყვებოდა ვინმე? კითხვა შენ არ იცი. ასოები შენ არ იცი, 7 ასო იცი სულ და ასე თანმიმდევრობით რომელ წიგში შეხვდა ეს ასოები, რომ აზრი გამოიტანე და გაიგე ოტელო და დეზდემო. გამაგიშებს ეს კაცო. წავალ ბატონო ევროპაში, წავალ და დაისვენებთ ყველა. მე ვითვინეთ ცოტა. საწახვალ ბიჭო. ევროპაში. ევროპაში წახვა. ხო. რა გინდა ბიჭო, შენ ევროპაში კი არა, პურზე რო გაგზავნი, შვილო, პურზე ნახაზი თუ არ მოგეცი, სახში ვერ მოდიხარ. სახს ვერ აგნებ, შენ ევროპაში წახვალ. წახვალ და გამოგაცხადებენ ტელევიზორში. ტელევიზორში რა დამამინდა? ხო. გამოგაცხადებენ დაკარგულებში. ხომ არავინ არ იცნობთ ბატონო. ჩამოდი წაათრიეთ საზღვარგარეთიდანო. შენ მე მართლა დებილი გონი ვარ გონია? დებილი არა. დებილი კი არა ხარ შვილო, უტვინო ხარ. უტვინო, ეგ რამი ტვინი არა გაქვს? გინდა გითხრა რამ ხელა ტვინი გაქვს? აი ტელევიზორს რო გამართებდი, პედერე წერტილიო დარჩება და ნერა რო ხრება, აი იმ ხელა ტვინი გაქვს. შარშანწი ვისწავლე, რა გვარი ხახარ და რა სახელი ქვია. ყურს ბაბო შემიძლია შენი საყვედურები მოკლედ მოვტი კაცო აღარ შემიძლია დავიღალე უკვე კაცო დავიღალე ვაიმე ღმერთო შენი სახელი სჭირიმე ნეტა ერთი გამაგებინა ანაში გამაგებინა დავიღალეო ან ვენახში გამაგებინა და ვერც ანაშია ვერც ვენახში მაქსიმალს ვერ გაიგებ შენ არ შემიძლია ფიზიკური მუშაობა და იმიტომ ვაიმე ფიზიკური შრომა არ შემიძლიაო შვილო უნდა გადაანაწილო ეს შენი ჯანი და ღონე ენერგია უნდა გადაანაწილო მარტო ჭამაში რო ხარჯავ ჭამაში ენერგიას რო დაეტაკე იმ ქათამს ცოცხალ ქათამს კაცო შეშინდა ეს ქათამი ძლივს გამოგწიწკრე ხელიდან კაცო პალტოს ხოლაკის ხელა გაუხდა ის თვალები შეშინებულმა ქათამა სამი კვერცხი დადო კაცო გადავირია აღარ შემიძლია შიოდა ბატონო და რა მეკნაბა რა გეკნა რა გე მე ვიცი რა ცუნა ვქნა მე ვიცი რა ცუნა ვქნა ჯარში ე ჯარი არის შენი წამარი ჯარი არ თქვა ყვილა რა ჯარში დამსვლელი არ ვარ მე რატო ვითომ რატო ტელტერფიანობა მაგდა არ შეიძლება ჩემი ჯარი. ნუ ტელტერფიანს გიძლებ მთელი ცხოვრება. მთელი ცხოვრება და 2 წელიწადი ვერ გაგიძლებენ ტელტერფიანს, ჰა? მეცებიცა. შაბათკვირას მიყავ ჯარში. შაბათკვირას? ჰო. ბიჭო, მე და დედა შენი სასამართლოს წესით კი არა ვარ გაცილებულები რომ გამოგისეირნო ახლა შაბათკვირას და სასეირნო წაგიყვანო. შაბათკვირას ინება ბიჭმა ჯარში გასეირნება. არა, ორი წელი რა ამბავია. მე ვერ გავჩერდები ორი წელი. ისე კარგად გაჩერდები. ისე კარგად გაჩერდები, რომ როგორც დაგიბარები. ბიჭო, არაკცხვენია. ეს ორი წელიწადი გავიდოდეს ღმერთო ჩქარა. არაკცხვენია, ბიჭო. დირექტორი არის შენზე უფროსი მასწავლებლებზე რო არაფერი არ ქნა. რა ხდება, ბატონო, რა? უყვარვარ მე იმ ხალხს და ვერმელებიან არ მიშვებენ იგიდან იმიტომ. უყვარვარო გამაგიშებს ეს ბავში გამაგიშებს კაცო. თუ უყვარხარ გიშვილონ შემამაცხონებულო. გიშვილონ.
ისინიც ბედნიერად იქნებიან და ჩვენს დავისვენებთ კაცო მე და დედა შენი აღარ შემიძლია. უი, მასალებლებზე გამახსენდა. დედა რომელი საათია? დამაგვიანდა კაცო სკოლაში. იმედე და ისევე უწველი მივდივარ. სკოლაშია. ამას ვაინც წევიღე. წადი ბიჭო, წადი, დროზე წადი და წესიერად მოიქეცი ის ბავშვი არ გალახო კიდე, არ დამიბარონ იმ სკოლაში, თორე კაი კაი ხო, კაი. დედიგო. დედიგო. გლის თავზე сахарებას კითხულობენ ა ამაზია ნათქვა. ой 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 надия დაგეწვა ყურები შენ დაგეწვა ყურები მოკლედ დადგამ სამტაფას რა იყო ტრისთან და რა იყო კაცო რახნა წავიდა წაეთრა ბატონო წაეთრა შენ არ ემზადები ხო არ დაგავიწყდა დღეს ინსტიტუტში რო ხარ მისასვლელი უი უმაღლეს მათემატიკაში ჩატვა გაქვს და აბაშენიცი კიდე кай გამახსენე ნადია კიდე кай გამახსენე კაცო შენ აშვები კაცო რას ვიზამ მოემზადები და წავალ ბახში ერთი წელიწად დამშია ბიჭო და მე ჰაიდა სკოლაში მოვშორდები ამ ბახს არ დავისვენე მიდი მიდი მოემზადე